ერთ-ერთი მაგალითად ლურჯი მელა, ხო, ნუ მართლა არ ვიცი ვინ არის. Ну, მე გონა დითხანს და მგონია ეხლაც. ეს არის თაკო გაჩეჩილაძე. და სრულიად შემთხვევით რაღაცა ეწეოდი, წავედი და რაღაცაზე დამირეკე და გაბრაზებული დავდივარ აი აქეთ-იქით, რაღაცას ვლაპარაკობ და რაღაცა ვხედავრო ნიღბით თუ რაღაცით, ეტყობა თვალ საპირფარიშოდან გამოიყვანეს ლურჯი მელა სათვალით, რაღაცა უკეთია, თავზე თავშალია შემოფარებული, დიდი ბალახონიაცია თავზე კაპიშონით თუ რა და როცეთ იმან ვერ დამინახა, იმიტომ რომ ვიღაცა სხვა გგონივარ და დავდივარ, იქ ორი დაცვა მოყვება თუ რაღაცა, ერთი წუთითო და მოიხსნა და ხმაც გავიგე, შევხედე. მერე და იმანო დამინახა, ვაიმეო, თქვა, გაიმეთა და გაიქცა. ვერ დავინახე ვინ. აი ისე შოქში ჩავარდი რომ ისე შოქში ჩავარდი რომ შოქში ჩავარდა რომ მე არ ვიცი ვინა დავინახეთან. ეს ის შემთხვევაა რომ და მე მაგის გამო ლურჯმელას ნანიკოსთან ერთად კარავთან ბლანცავდი. საშინელი სიტყვა. ეს ხო არის რიტუალი. ან როიწებოდა ჩვენ ხო მოვდიოთ იქ არის კარვები გაშლილი. ალბათ მიდიხართ. არა მე ამიდიოთ მე პატიო სანიკაცია ჩვენი მონაწილეებს. და იქ იცვლიან წინ დღას დაცვა რაღაც არ გიშვებენ თუ რაღაც ანრი აი ეს ყველა კარავთან მიდიოდა და უშველი სიტყვებით ლანცხადა რომ ეგება ნერვები. მე ამიყოლია ისა ნანი. მე ამიყოლია ერთი. უცხო პლანეტელი ისე ლანცხებს, იმიტომ რომ უცხო პლანეტელმა თქვა რომ მე ბალეტზე დავდიოდიო და გამოდიშე არ შემდგარო ბალერინა. საშინელებებს ეძახით, გვინდოდა გაგვეღიზიანებინა ეს მონაწილეები და ვიღაცას მაინც რაღაცა დედა ეგინებინა, მაინც გამოეცახა. იქიდან გამოიგო რაღაცა. არა, ყველა ჩუმადი ყო ბოლონდე. მაგრამ ახლა ისინი შანსი არ არის, მე ისინი გამოწოთები ხმას. მაგრამ მაყურებელმა არ იცის, მე მინდა ვუთხრა, რა ხდება ჩვენი ტელეკომპანიის ტერიტორიაზე. დიდი ტერიტორია გვაქვს საკმაოდ, ბევრი პავილიონი გვაქვს და ამ ტერიტორიაზე არასოდეს ბევრი რამე არ დგას, მოკლედ სივრცეა. ახლა როდესაც ეს პროექტი მიმდინარეობს, ყველა კუთხეში დიდი კარავია დასხმულით, როგორ ვთქვა, დაცემული თითო კარავს. 10 დაცვა ყავს, თითო კარავთან კიდე დგას 20-ი მანქანა, იმიტომ რომ აი როგორც ამერიკის პრეზიდენტი, არავინ ვიცით, რომელი თვითფრინავით მიფრინავს, ესე არიან ჩვენი მონაწილეები, არავინ ვიცით, ვინ რომელ მანქანაში ჯდება. ძალიან გასაიდუმლოებულია ყველაფერი, ასე რომ აი დოიმ დაინახა და ვერ მე. შოქში ჩავარდა. ხო, არა, ეგ თვითონ ძალიან მომწონს, იმიტომ რომ სიმართლე გითხრა, არ მეგონა რომ საქართველოში ხო იცი აი ჩადენილი არ გაქვს რაღაცა გაფიქრებულზე უკვე გიბაზრდება და აი ეს როგორ არ გაბაზრდა და ესე როგორ ინუხავენ ამ საიდუმლოს, ეს ძალიან მომწონს, თუ არ დაგიმალოთ რა. ამიტომ ეს რაღაცა თამაშის ფორმაა და ძალიან საინტერესო. თუმცა ხა რო გითხარ ხა აი ამით რაღაცნაირად მე კი ხვდები რომ აბსოლუტურად უმწეო ვარ გამოცნობაში, მივხვდი ამას, მაგრამ ვთქვათ როგორც ჩემი ნანიკო მეცადინეობს, ეგრე არავინ არის ყველაზე კარგი დეტექტივი, მინდა ვთქვა რომ არის სამუშაოს, კოლევით სამუშაოს, აკეთებს. კოლევით სამუშაოს ატარებს. ეს ყველა Facebook პოსტი, თუ ვინმეზე Instagram story, თუ ვინმეზე ეჭვიეპარება ღამის, შემთხვევით მიდის იქ სტუმრად. თუ სადმე შეხვდება და ეჭვია, ну, კოჭებზე დახედვით, იმით, ყველა ნაკლებო არის დაახლოებით აი კადრების განყოფილება, რამე. ეჭარი, შეულებრუნეთ ეკითხები და ხო აი გიდასურს. ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ მე დაუახლოვდეთ მაგალითად გრიმიორებს. იმიტომ რომ ვიცით რომ შეიძლება იმაში არ ჭირდებათ, მაგრამ რა ვიცი, იქნებ მადელი ვარც. ყველაფერი ხო შეიძლება რომ მოხდეს, ამიტომ ხო არ მოსულანდე. ანუ ჩემი დილა ასე იწება, საგემოში შევდივარ. დღეს ვინ იყო თმაზე მოსული გარდა ამისა? ნირი ბადროშვილი? არა, რა გაიკეთეთ მა? ჩაწერა იყო? არა. ანუ იწება მთელი გამოძიება. რატო იყო ნინი მოსული? თუ მას არ აქვს ჩაწერა? ჩართული ხარ? ჩართული, რას მელაპარაკები? ყველას ყველაფერი ვიცი. სადარბაზოები ვიცი, ვინ საცხოვრობს, ვინ როგორ ალაგებს დილას საწოლს, ეგეც კი ვიცი. ვის რა ზომის ფეხი აქვს? კრემს ხმარობს, რა არომატი აქვს კისერში თუ ყურის უკან, აი ყველაფერი.